მოგესალმებით, პატივცემულობს მენელებო. ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს. სრულიად საქართველოს ხსნის ეროვნული ფრონტის კახეთის რეგიონალური ორგანიზაციის ხელმძღვანელთან ბატონ კახა ჯავახიშვილთან, რომელიც აგვიხსნის თუ რა ხდება ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში. ძალიან აქტუალურად არის წამოწეული უკვე წლებია მიდის ამაზე ლაპარაკი, მაგრამ ამ დღეს ბოლო დღეებში უფრო კიდევ წამოწეულია ეს თემები. დავით გარეჯი, ჰესების მშენებლობა რაჭაში, სვანეთში და ასე შემდეგ სხვა ჩვენი ქვეყნის სხვადასხვა კუთხეებში, ლარის კურსის გაუფასურება და მთელი რიგი საკითხები, რომ ყველაფერი რომ უკან მიდის და არაფერი სასიკეთო ცვლილებები არ არის. რა გვაქვს დღეს ქართველ ერს იმისათვის გასაკეთებელი, და რა საკითხებთან ირგვლივ უნდა გავერთიანდეთ ჩვენ, რათა ეს საკითხები და ეს მნიშვნელოვანი საქმეები რომ გადავწყვიტოთ. გთხოვთ ბატონო კახა. დიახ. მოგესალმებით, პატივცემულო მსმენელებო, მაყურებლებო. ბატონო დავით, ჩვენი ხალხი ძალიან ბევრ მოთხოვნებს აყენებს, იმიტომ რომ ცხოვრება მეტად გართულებულია. ეს გასაგებია. არის რომ გახმაურებული ოფიციალური ტელევიზიები, სადაც ძირითადად არჩევნებთან მიმართულებით არის ყურადღება გამახვილებული ოპოზიციის შესვლა არ შესვლაზე და ასე სამთავრობო კრიზისზე, მაგრამ სოციალურ ქსელებში უფრო ფართოდ არის წარმოდგენილი სხვადასხვა მიმართულებით მოთხოვნების დაყენება. მე მაინც იმით დავიწყებ და იმას შევახსენებ საზოგადოებას, რომ ჩვენ გვიწევს ესე იგი განსაკუთრებულ დროში ცხოვრება, განსაკუთრებულ ეპოქაში ცხოვრება. ჩვენ ცხოვრობთ იმ დროს, როდესაც არსებული ყოფით სააზროვნო ფორმაციულმა სისტემამ თავის განვითარების უმაღლეს წერტილს მიაღწია და მისი კრიზისიც უკვე სახეზეა. ჩვენ ცხოვრობთ ფაქტიურად გზაჯვარედინზე, სადაც უნდა ავარჩიოთ ქართველობამ, ან დავრჩეთ ძირში და გავქრეთ, ან გადავდგათ სიახლისკენ ნაბიჯი და ფორმაციის დამკვიდრების გზით ახალ ცხოვრებას დავუდოთ საფუძველი. ამით გავხდეთ პირველი სამაგალითო ქვეყანა. ამის დავიწყება არ შეიძლება. თუ კი ამ მომენტს ჩვენ გამოვრიცხავთ, მაშინ არც არაფერი ხდება და საჭირო ძალისხმევას ვერ განვახორციელებთ ვერც ერთი მიმართულებით. მაშასადამე ქვეყნის გადარჩენის გზა გადის ახალი ფორმაციის დამკვიდრებაში და არა ახალი რელიგიის ქადაგებაში. ჩვენ იმასაც შევეხეთ, რომ ადამიანი არ არის მარტო და შემთხვევითობის შედეგი და ბუნებრივად დაისმებოდა კითხვა კიდეც, რომ თუ კი ადამიანი თავისი ცივილიზაციის განვითარებით შესულია ისეთ დიდ კრიზისში, როდესაც ამ ცივილიზაციის რღვევას დედამიწაზე სიცოცხლის მოსპობაც კი შეიძლება მოჰყვეს და არადა სწორედ ამგვარი ტიპის დოკუმენტური ფილმები ეს თვითონ დასავლეთის გადაღებული გახდათ და გვაყურებინეს კიდევაც. აქ ლაპარაკი იმაზე კი არაა, რომ პოლუსები ერთმანეთს დაეჯახოს, ანუ გლობალურმა ძალებმა ის ომი წამოიწყონ, რისთვისაც ემზადებიან მასობრივი მოსპობის იარაღით. არამედ აქ ლაპარაკი იმაზეა, რომ თუ ვერ შეძლო კაცობრიობამ იმის მოვლა, რაც უკვე გვაქვს. რა დრო დასჭირდება, რომ ეს ქიმიური იქნება, ბირთვული საწვავი იქნება თუ რაც არის, მთელი რიგი ენერგეტიკული სისტემები ადამიანის ხელის და მისი მოვლის გარეშე როგორ მოსპობს დედამიწაზე ბიოლოგიურ სიცოცხლესაც კი. ხო და აი ამ გაუგებარ ვითარებაში, როდესაც ადამიანმა დაკარგა ფორმა, შინაარსის ერთმანეთისაგან გარჩევა და ეს კარგად არის ასახული თუნდაც ბოლო პერიოდის ეგრეთ წოდებულ მხატვრობაში, მიატოვა ღმერთმა კაცობრიობა.
მაშინ ქრისტე თუ მხსნელია, საიდანაც ხსნა უნდა გამოჩენილიყო. წინასწარი წარმოდგენები ამ რელიგიური ტექსტებით გადმოცემული მეტად უმნიშვნელოვანესი ცნობებისა განსხვავებული იყო ადამიანების და ჩვენ ქონდა რაღაც ისეთი წარმოდგენა, რომ სასწაულები მოხდებოდა, ჩაღაიხსნებოდა ყველა გარეთ უფლის წინაშე ერთდროულად წავდგებოდით და დრები წამოდგებოდნენ საფლავებიდან და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ველოდებით და ველოდებოდით სასწაულებს. თუმცა იქვე ეწერა და მითითებული იყო, რომ სასწაულებს უკეთური და მომუშემოდრმა ელისო. ეს დიდი თემაა, ამას ახლა აღარ შევეხები. მთელი ჩვენი ორგანიზაციული მოქმედებით სწორედ ვცდილობთ, რომ რამენერად ამ საკითხებში ერთგვარი ნათელი შეგვეტანა. და ამას იმიტომ ვაკეთებთ, იმიტომ კი არ ვაკეთებთ, რომ ჩვენ სხვებზე უფრო ჭკვიანები ვართ და რამით ძალიან გამოვირჩევთ. ამ სიმაღლეზე იმიტომ კი არ ვდგევართ, რომ სხვებზე უფრო მაღლები ვართ გონებით. ჩვენ ვეყრდნობით ახალ სიტყვას, რომელიც თვითონ დგა მაღლა და აქედან გადმოსახედით ასია დასანახი დღევანდელი ჩვენი ვითარება. შევცვლით ფორმაციას, რითვისაც ყველაფერია მომზადებული და ალბათ მოგოცემა დრო, რომ ეტაპობრივად ჩამოვაყალიბოთ ეს საკითხები. რომ ნათელი მოვფინოთ. ყველაფერი გვაქვს საამისოდ მომზადებული, მაგრამ რას ვაკეთებთ? რას ვაკეთებთ და ჩვენ გვაქვს მემკვიდრეობით გადმოცემული პრობლემები და არსებული ფორმაციის მიერ შეძენილი ბოლო პერიოდს თუ ვიტყვით. ქართველიერი გუშინარ წარმოქმნილი და ჩვენთვის ეს ბოლო დღეა, ასე ვთქვათ. როდესაც ვცხოვრობთ დასავლეთის კარნახით, დასავლეთის დაგეგმარებით და სრულად არის დაგეგმილი და დანერგილი ფორმაცია, რითაც უნდა ცხოვრობდეს და ცხოვრობს მთელი კაცობრიობა. აი შეძენილი მინუს მხარეებიც უამრავი გაგვაჩნია. მრავალი პრობლემაა წამოჭრილი. ეხლა ჩვენ თუ ავდგებით და თითოეული პრობლემისთვის, რომელიმე ხეობისთვის, რომელიმე სოფლისთვის, რომელიმე ერთი დარგისთვის, ერთი ქალაქისთვის, საზღვრის ერთი მონაკვეთისთვის, ცალ-ცალკე დავიწყებთ ძახილს. ცალ-ცალკე მოუხმობთ ერთმანეთს. გავახსენებთ ეხლა იმას, რომ ჩვენ ისტორიულად ჩვენი წინაპრები როგორ იღწოდნენ, როგორ იბრძოდნენ, როგორი შეურიგებლები იყვნენ, როგორ არ ყიდიდნენ მამულს, რწმენას და ასე შემდეგ და ასეთივე შემართებით მოთხოვთ, მაგრამ მოთხოვთ ცალ-ცალკე თითოეული პრობლემის მოგვარებისთვის. მაშინ გამოდის, რომ ჩვენ რაღაც ერთი 50,000 ადამიანი მუდმივ მოცლით მდგომარეობაში უნდა ყავდეს, მინიმუმ 50,000 ადამიანი, რომელიც ხანამ ხეობაში წავა, ბანკში, ხან თათუშეთის გზაზე ავარვით პრობლემა არის და ყველა ამ წვრილმანი პრობლემებისათვის გაუჩერებლი, მუდმივი და გამუდმებული აქციებისათვის ვარბენიებთ, უნდა ვირბინოთ. ასე არც ერთი ქვეყანა არ აშენებულა, ასე არც ერთი დიდი ბრძოლა მოგებული არ ყოფილა არავის მიერ, ამას ქვია ძალთა დაგსაცვა, დანაწილება, რაც არც ერთ შემთხვევაში არ მიგვიყვანს გამარჯვებამდე. ცალკე აღებული პრობლემა, ყველა პრობლემა არის, მაგრამ ცალკე აღებული ერთი პრობლემის მოგვარება ვერ შეძლებს მთლიანი ქვეყნის მდგომარეობის გამოსწორებასა და გადარჩენას. ბოლოს და ბოლოს ახალი ფორმაცია რა არის? ამაზე უფრო ვრცლად კი მოგვიწევს საუბარი, მაგრამ ახალი ფორმაცია არის, სადაც უნდა შეიკრიბოს ყველა ეს დადებითი გამოცდილება, რაც მთელი ჩვენი ისტორიული პროცესის განმავლობაში სხვადასხვა ფორმაციათა გავლის დროს რომ დავაგროვოთ. ახალი ფორმაცია უნდა შეძლოს და შეუქმნას ერს ჰარმონიული სხვა ერებთან ერთად თანაცხოვრების საშუალება. ესე იგი მაქსიმალურად უნდა იქნას გამოყენებული ეროვნული რესურსი ადამიანის ერის კეთილდღეობისათვის. ხო და ამ საკითხებს თუ კი გადავჭრით, ძალიან ბევრი რამე გადაწყდება. მაგრამ მე ვფიქრობ ბატონო დავით, რომ უჯობესი იქნება
ამის მერე რამოდენიმე სიტყვით შევეხოთ მაინც აი ინფორმაცია სადაც გვიწევს ცხოვრება რომ რელიგიურად სწორედ აი ეს ცხოვრების წესი გახლავთ ის ეგრეთ წოდებული ბოროტების გზა რომელმაც უნდა დაგუყოს საქმე იმაშია რომ გარეგნულად ისია შელამაზებული თავისი დემოკრატიით ადამიანის უფლებების დაცვით და დაცვაზე ქადაგებით და ძალიან ბევრი რაღაც შესაფუთი მასალით რომ არსი რა არის ადამიანი ვერ არკვევს ამას უჭირს და აი წარმოიქმნება ილუზია რომ ერთ პიროვნებას შევცვლით ეს არ ვარგა კონკრეტულად თქვა ახლა ბიძინა ივანიშვილი თუ წავა როგორმე მოვიცილებ და ქვეყანა აყვავდება ხო ან ეს პარტია თუ წავა თუ ის პარტია თუ არ იქნება ის სხვა პარტია მოვა და ქვეყნის მდგომარეობა შეიცვლება და უკეთესად ვიცხოვრება ხო ხო და ძალიან ბევრი რამე რაც ჩვენ ახლა გვჭირს სწორედ აი ინფორმაციიდან მომდინარე არის და ვფიქრობ რომ რამოდენიმე სიტყვით შემდეგი გადაცემა მაინც რომ დავუთმოთ სწორედ აი ინფორმაციის ფორმაციული საკითხებს რა მოგვიტანა და რა ნაკლოვანი მხარეები გააჩნია და რომ ის რომ ერთი პიროვნების შეცვლით რომ საქმეს არ ეშველება და ერთი პარტიის გამოცვლით რომ საქმეს არ ეშველება აი ეს ნათლად უნდა გხდეს ამისი წარმოჩენა და დანახვა ამ სისტემამ თავისი მოჭამა უკვე ეროვნული თანხმობისკენ რომ წავიდეთ პირველ რიგში ჩვენ უნდა მივხვდეთ რომ ძალთა დაგსაყვა სხვადასხვა მოთხოვნებით გამოყვანა ხალხის ხშირ-ხშირი დაძახება ეს არის სწორედ სხვადასხვა მიმართულებებით ძალების დაკარგვა და ეროვნული რესურსის გახარჯვა რომელიც მიგვიყვანს გულის ერთი გაცვლევიდან მეორე გაცვლევამდე და იქამდე სანამ საერთოდ ფლიანი ეროვნული ენერგია არ დაგვეკარგება და სწორედ ეს რო არ მოხდეს დროულად უნდა შეუძახოთ ახლა ერთი მეორესო ცალ-ცალკე კი არა რა გვაქვს საერთო რის გამოც ჩვენ ყველა ერთად უნდა დავდგეთ და ერთიანად გადავწყვიტოთ დიადი ეროვნული საკითხი დიადი ქართული ზოგად საკაცობრიო მისიის აღსრულების საკითხი ამის ხوار დავამატებით ბატონო დავით როგორც თქვენ ბრძანეთ ბატონო კახა მართლა აი ბოლო ის მომდევნო გადაცემაში დაუთმობთ ამ იმას რომ არსებული სისტემის სახე უკვე აშკარად ჩანს რომ მათ თავისი უკვე მოჭამა გაშიშვდა უკვე და მარტო საქართველოში კი არა მთელ მსოფლიოში უკვე რომ ხალხი უკვე ითხოვს ამას. დიახ, როგორც ჩანს ბატონო დავით, დემოკრატია ვეღარ ფარავს, იმიტომ რომ ყველა ხდება რომ სინამდვილეში ფულოკრატია და ამიტომ დემოკრატიით თუ ვეღარ იფარება კაპიტალიზმი, მასონიზმი. ეხლა შემოაქვთ უკვე ინკლუზიური კაპიტალიზმი, სადაც რომის პაპი შემოხალთ მსოფლიო პოლიტიკაში 27 პიროვნებასთან ერთად და ვიცით რომ 16 ტრილიონი თუ რაღაც უფრო მეტი საბრუნავი თანხა გააჩნიათ და მათი მოვალეობა ყოფილა რომ ღარიბების ხმა გააგონონ მდიდარ მმართველებს. ანუ ეს იქნება კიდევ ერთი დიდი თვალებში ნაცრის შეყრა საზოგადოებისათვის და კეთდება ეს ყოველივე იმიტომ რომ არაფერი არ შეიცვალოს და დარჩეს ისე როგორც არის. კი ამ თემებზე ვფიქრობთ შემდეგ აუცილებლად ბატონო გახარ ნამდვილად აქტუალური საკითხებია რომ თუ სიღრმეებში მართლა შეხედა ადამიანმა ამას აი რაც გუღუპავს ჩვენ და ვისგანაც არის და როგორ და საიდან მოდის სხვანაირად აი აზრი არ ექნება და ნამდვილად მართალი ბრძანეთ თქვენ და აი მომავალში შევეხებით აი ამ საკითხებს და რა ვიცი თუ არაფერი სათქმელი აღარა გვაქვს დროებით ჩვენს სმენელებთან მოგვიწევს მომავალ შეხვედრამდე